გამარჯობა, მე ვარ ნიკა პეტრიაშვილი, 14 წლის, თბილისიდან. ცოტას ხატავ, წერ ლექსებს. მაქვს YouTube არხი, გამერონი, სადაც ვკეთებ ყოველდღიურად რაღაც ვიდეოებს. მოგესალმებით, მეგობრებო. ინტერნეტ ტელევიზია გამერონი გიბრუნდებათ ორშაბათის რუბრიკა ამბებით. ყავს 7500 გამომწერი და ეხლა ჩემი მიზანია 10000 გამომწერი. პირველი ლექსი 20 დავწერე, არ მახსოვს. რაზე იყო, არც ეგ არ მახსოვს. ამიტომაც რომ არ დამავიწყდეს რა დავწერე, ამისთვის მაქვს ჩემი ვეული, სადაც წერ ჩემს ლექსებს. ვეულის ახალწოდება არის ფიქრიან გზაზე. ჯერ არ ვიცი რა მინდა რომ გამოვიდე. ძალიან ბევრი ხობი მაქვს, ძალიან ბევრი გატაცება მაქვს. ყველაფერში ხედავ ჩემ თავს, მაგრამ მე ფიქრობ რომ ნიჭიერი უფრო მეტად დამეხმარება იმაში რომ გავიგო რა მინდა მომავალში. ო! გამარჯობა. როგორ ხარ? კარგი თქვენ. გადასარევად. რა ქვია? ნიკა პეტრიაშვილი 14 წლის თბილისი. რა უნდა გააკეთო? უწერ ლექსებს, დაახლოებით 200-მდე ლექსი მაქვს დაწერილი. 200-მდე? დედა შენ ნიჭიერი, მე შენ უკვე პოეტი ყოფილ ხარ. ეს დავწერე ალბათ 11-ს რო ვიყავი, ძალიან პატარა. რამდენი ფიქრი მიაქვს ვარსკვლავებს, რამდენს ატარებს ვარსკვლავის ხარჯზე, რამდენჯერ იცვლის აზრებს უამრავს, რამდენჯერ იცვლის საკუთარ დარდზე. არც მახსოვს. გამარჯობა. გამარჯობა. წარმოგიდგინეთ თავი. მე ვარ ნიკა პეტრიაშვილი, 14 წლის თბილისიდან. რა საქმიანო, სწავლობ? ავისთავად სკოლის მოსწავლე იქნები? ასევე წერ ლექსებს. მართლა? მაქვს YouTube არხი, სადაც ვაკეთებ კიდე რაღაც ვიდეოებს. ანუ YouTuber-ი ხარ? აა, ეს როგორი მოდური ტენდენცია ყმაწვილებში, რა YouTuber-ობა მოსწავლე. თალკე სამყაროა. რა საინტერესოა. სპორტული შეხლებს თუ დაგჭირდა და ახავარ, ხო? სამყარო თუ დაგჭირდა ახავარ. რატომ მოხვედი? ლექსი უნდა წერი. ღერი ვარ Beatles-ის Let It Be. Oh my god. ა, უნდა იმღერო? მე მეგონა რომ ლექსი უნდა წაიკითხა ეს უდიც შესაბამისი აცვია რა აბა წარმატებები ყველაფერი კარგად იქნება when I find myself in time so trouble mother mary comes to me speaking word of wisdom my god my heart of darkness she gadaviri saving one in front of me speaking word of wisdom let it be for artist let it be let it be let it be gadava მარტო ეს არადათებს მეც ბანათებს აი, რა ნაირად იმღერ, ხა ეს რა იყო? ველოდებოდი ბავში გამოვიდა, ლექსებს წერ, ველოდები რომ ყაყაჩოს წას, იწითლით აყანა დაუშენ. აი, ალო, ძალიან მაგარი იყო. მადლობა. ძალიან მაღალი კლასის შესრულება ვიხილეთ და მოვისმინეთ ამღერი. სუპერ მომღერალი. სუპერ მომღერალი.
მე საერთოდ განსაკუთრებით სენსიტიური ხდები, როდესაც ბიჭი მომღერლები მღერიან აი ამასაკის, მიხვდი? იმიტომ რომ ასეთი ხმები არ არის გასაშვები. მომავალში ჩვენი სცენა ჩემს მერე არ დაცარიელდება იმღერე. გადაულოცა. ეხლა მოდით გავაკეთოთ ის რაც ძალიან მიყვარს ხოლმე განსაკუთრებულ შემთხვევაში. აბა დაიძახეთ 5 კი. 1 2 3. გელოდები შემდეგ გუში. აბარა კარგად მომღერი რა კარგად მომღერი 200 ლექს მომატყუე მართლა წე უიმე შენ რა მართალი კაცი ყოფილხარ აბა შენ აღარ მეშინია აღარ მეშინია მომავლის არა ხო არის გამწელებელი ყავ მოდიან